ეს იგი ახალი თემა გვაქვს დღეს ეს არის წმინდა ოჯახი. ხვდებით რომ უმნიშვნელოვანესი თემაა, იმიტომ რომ დავიწყოთ ბავშვებიდან, ბავშვები ოჯახში იზრდებიან და ყველას თავისი ოჯახი აქვს და მოუვა დრო, როდესაც თითოეულმა თქვენთაგანმა თავისი საკუთარი ოჯახი უნდა შექმნას. ეგრე რომ გარდაუვალია ეს ისეთი თემა, რომ მეც გეტყვით, მამა პაისი წმინდანი ამბობს, ნახეთ რა საოცარ სიტყვებს და მოდი ამით დავიწყოთ. ცხოვრების ერთადერთი ღირებულება ოჯახია. როგორც კი ოჯახი დაიღუპება, დაიღუპება მთელი სამყაროც, წმინდა მამა ამბობს. პირველი ოჯახი იყო ადამი და ევა. დააძინაო ადამი და დაუკვირდით ახლა ყურადღებით იწყება საინტერესო თემები. გულთან ყველაზე ახლოს მყოფი ნეკლი გამოუყოფა. ესე იგი ადამიანს რამოდენიმე ნეკლი აქვს, ერთ-ერთი ნეკლი გამოუყო კაცს, მამა კაცს, იმისგან შეუქნა ქალი. რო დაინახაო ადამ ასეთი რამე თქვაო, ეს ხო ძვალი ძვალთაგანიო, ჩემი ძვალიაო. მართლა მისი ძვალი იყო, იგრძნო შინაგანად იგრძნო, ძვალს რო იგრძნო ისე იგრძნო. და ხორცი ხორცთაგანიო, ესე იგი ძვალი ძვალთაგანი და იგივე მე ვარ თქვა და აი რო იტყვიან შეუყარდა თავდავიწყდები, თავის თავზე ძალიან შეუყარდა. შეყარებული გახდა. ღმერთი იქარ, ესაუბრება ორივეს ყველას უყარდ ერთმანეთს. თქვენი აზრით, ვის შეშურდებოდა ეს სიყვარული და ერთობა და ეს სილამაზე? ეშმაკს. თუ გახდებით თქვენ ყველაფერს ძალიან კარგად. ამიტომ ეშმაკმა იფიქრა, ჯერ არ აყავთ ანგელოზებს გადმოგდებული ზეციდა. ომი ჯერ ანგელო კეთილსა და ბოროტ ანგელოზებს შორის არ არის გამართული ზეცაში. ანუ ჯერ გამოსასწრებით ვთ რა ანგელოზებს უხდით ის პერიოდი. აი ამ დროს ეშმაკი პირდაპირ კი არ გამოერჩადა ესე საშინელი ფორმით. შევიდა გველში, გველი მაშინ მიწაზე კი არ ხოხავდა, სხვანაირად დადიოდა, არ იყო ჯერ დასჭირი უფლისგან და გველმა ჯერ დაუწყო კაცს თქმა, რომ ღმერთმა რო აგიკრძალათ, მაგ ნაყოფს რატომ არ ჩამთო? ადამმა უთხრა, იმიტომ ღმერთმა რაც გითხრა, ჩვენს გამოგითხრა სიკეთეო. ღმერთისთვის რა მნიშვნელობა აქვს, ჩვენ შევჭამთო არაო, სულ ყოფილიაო, მაგრამ ჩვენ დავზიანდებით. თან რა უთხრა, ხო იცი? ვინც ამ არ შეჭამო ადამ, თორე უკვდავებას დაკარგავ, ამას ვინ შეჭამ სიკვდილის შევამაში. და ადამიანი უკვდავი იყო და ეტყობა ვერ დააკავშირა, რომ უკვდავს, რა მოკვდავს, ხო? და ეტყობა ამაში ვერ დაუჯერებს ბოლოს. ნახე ახლა რა ხდება. რა არ უთხრა ადამს, არაფერი არ გამოუთხრა და ბოლოს იფიქრა. ახლა ევასთან გადავალო, მაგრამ ევა თუ ადამთან ერთად არისო, კაც დაუჯერებსო და არაფერი გამომივაო და ენოდება მარტო როდის იქნებოდა ქალი. შეჭამა ნაყოფი აკაძალული და შევიდა ცოდვა, იმიტომ რომ რაც ღმერთმა დაგიწესა, იმას თუ დააბო, ხო ცოდვა ქვია. ეხლა უყურეთ, შევიდა ცოდვა და შევიდა სიკვდილი ადამიანში. მიხვდით? უყდავ ადამიანში შევიდა, უცოდვა ადამიანში შევიდა ცოდვა და შევიდა სიკვდილი. მიხვდით ბავშვებო? ამაშია დიდი საიდუმლო. ეხლა ნახეთ რა მოხდა. მოვიდა ადამი. დაინახა დაცემული ევა, ევა უკვე ცუდად ხსნობს ის კანკალებს, არაფერი აღარ მოწონს, სარმონია დაიღვა. და ადამი მაშინ მიხვდა ეს ნედარი ავგუსტინეს აზიარი, ჩემი აზრი არ გეკონოთ. ნედარი ავგუსტინე ამბობს ასეთ რაღაცას: უცოდველმა ადამმა დაინახა ცოდვილი ევა და მიხვდა, რომ იმას ღმერთი იქ აღარ გააჩერებ, შეუძლებელი იყო იმისთვის იკაჩერება. და ნახეთ, იმდენად ძალიან უყვარდა, რომ ყველაზე ძვირფასი რაც გააჩნდა, სამოთხე იმაზე უარი. ანუ შეყლა გაწილა თავისი ბედნიერება, თავისი ყველაფერი და იფიქრა, ეხლა რომ ესო სარჩენა წაიყვანოსო, ეს ეშმაკი არც იქ მოაშვენებსო და მარტო ქალმა რა უნდა გააკეთოს? დაღუპავს ის საერთოდ. მოდი მე ჩავიდნენ ცოდვას, რომ მასთან ერთად ვიყო, რომ გამოვიხსნა ჩემი თავის და ევას, მისთანა ძალიან უყვარდა. მიხვდით? და იმდენა ძალიან უყვარდა და მართლაც ნედარი ავგუსტინას აზრით ის იღებს ამ ნაყოფს, ხდება დაცემული ევასნაირი და ორივენი კანკალებენ. მოდის ღმერთი ეუნება ადამს, რა არის ადამი? ადამი ხო უკვე დაცემულია. რა არის დაცემულობა? უყურე უსიამოვნება, რომ მოგვივა. ჩვენ სხვა შობრალი ამოსიამოვნებს. აი ამას ქვია დაცემულობა. ადამმაც უთხრა: შენ რო ქალი, შემიქმენი, იმან მასწუნა. მეც გადააბრა. ქალს გადააბრა.
ვერევას უცხაევა რა იყო და შე რო გველი არ შეგექნაო ჩვენ ამ დღეში არ ჩავს ეს გველს გადაამრავს რო ეთქვათ წმინდა მამებია უფალო აპატიო ჩვენ ცოდეთ ჩვენ წინაში მაგრამ არ დავდო რა სამოთხეში თუ შეიძლება ჩემი არ დასაჯო უფალო მე მას გარეშე რო ზღებო უფალი შეამდობდა იმიტომ რომ ცოდვის გაწმენდა როცა აღიარა მაგრამ აი გადააბრალეს და უკვე შეუძლებელი იყო იქ გაჩერება მოკლედ დაირღვა ერთობა და სამწუხაროდ ძალიან ცუდად წავიდა კაცობრიობის ბედი ჩვენ ვიცით ყველა ჯოჯოხეთში ხდებოდა და აი მაშინ მოხდა კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდი მსხვერპლის შეწირვა ამერთმა ვინც ამყარს შექმნა ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი გაიყო თავისი საკუთარი შვილი ძეხვთვის ამოხცა გამოსახსნელად და იესო ქრისტე მოვიდა და უყურე ახლა რა გააკეთა ხო ადამიანმა ცოდვა ჩაიდინა რაც კი ცოდვაა ჩადენილი დედამიწის ზურგზე და ყალე იქნება ჩადენილი ყველა ცოდვა გააკრა ჯვარზე და იქივი და გამოიხსნა სამყარო ადამიანებს ყველა მისა გულს გაწმენდის საშუალება, იმიტომ რომ ახსარება ჩაავარე ვიწმინდე. და ადამ ქალსა და მამაკაც დაახლოების საშუალება მისცა. მხოლოდ ღმერთით არის შესაძლებელი იმ ჰარმონიის დაარღვევა, რაც ცოდვამ გამოიწვია, ამ ცოდვის ახსარებაში თქმითა გაწმენდით შესაძლებელია იმ ერთობის აღდგენა. გასაგებია? ესე იგი ადამიანებს ხელახლა მიეცათ საშუალება ქალსა და კაცს იქცნენ ისევ ერთად. ხოლო იესო ქრისტეს შემდეგ. ეხლა ნახეთ ეს ერთობა, ერთადერთი ძალა, სადაც შესაძლებელია ქალი და კაცი, შეყვარებული და ქალი და კაცი გადაიქცნენ ერთად, ეს არის მხოლოდ ეკლესიური ცივი ქრისტეს კუთხევით ჯვრის წერის დროს. ამიტომ რა სასწაულის ეკლესია? ცოლ-ქმარი წარდგებიან ეკლესიის წინაშე და პირველი, რაც აუცილებელია, მოდელი შედის საკურთხეველში და გამოაქვს ჯვარცმა ჯვარზე დაკრული ქრისტე რომელიც არის ერთადერთი ვისაც შეუძლია ამ დაარღვეული ერთობის აღდგენა და ანალოგიაზე ქალსა და კაცს შუაში დევს იესო ქრისტეს ჯვარცმას იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ ნახეთ ახლა უფრო კარგად აღვსნათ კაცი ჩოდვილი ქალი ჩოდვილი ორი ჩოდვილი წარსდგა ერთმანეთის წინაშე მე ჩემ ჩოდვებს ვერ ხედავ როგორც გითხარით სამაგიეროდ გადასარევად ხედავ ჩემი ცოლის ცოდვებს. ჩემი ცოლი თავის ცოდვებს ვერ ხედავს, გადასარევად ხედავს ჩემს ცოდვებს. და თუმე ქრისტეს მიუძღვენი ჩემი ტანჯვაწამება, ეს მაინც ტანჯვაწამებაა. თუმე ქრისტეს მიუძღვენი მე ჩემ ოჯახს გადავარჩე. ერთ-ერთმა ძალამ უნდა დაიწყოს, ესე იგი თავისი მეზე უარის თქმა, თავისი კაპრიზების დათმენა და შენი ცუდის მოთმენა მოკლედ სიყვარული. ერთ-ერთი მხარე რო იწყებს მეორე წელს. სადაც ქრისტე ხსენდება, სადაც ცოლი თავის მოვალეობას ასრულებს და ქმარი წმინდა სიყვარულით უყვარდა თავგანწირულად ერთმანეთი, აი ეს ოჯახი გაერთიანდება ქრისტეში და ეს ის გაერთიანება, რასაც ქვია პირველი ადამიანის გაერთიანება, ანუ შენი ოჯახი სამოთხედ გადაიქცევა აქვე დედამიწაზე. აქაც შეიძლება სამოთხე შექმნა სახში, შენ გულში შეიძლება სამოთხე შექმნა და რო დაასრულებს ამ ლამაზ ცხოვრებას იქაც სამოთხეში მოხდები. თავისუფლად არის შესაძლებელი. ოღონდ თავიდანვე უნდა სწორედ გააკეთოთ, თორე შეცდომებსო ჩაიდენ საყვარელო, ხო? მე აღსარებაში ეგრევე კი არ იწმინდები. იმის სასჯელები მოდის და შეიძლება 20-30 და 40 წელი დაჭირდეს, სანამ ვერთი ცოდვისგან გამოყვა. ამიტომ თუ თავიდანვე უბიწოთ და წმინდათ იცხოვრებ, პირდაპირ სამოთხე გექნება გულშიც. ოჯახში და სამოთხეშიც მოხდები ისე რომ დაბრკოლებები იქიდან მოდის, როცა უკვე დაბინძურება იწყება სულში. დაბრკოლებები, იმიტომ რომ გაგწმინდოს იმ სიბინძურის გარო ჯოჯოხეთში არ მოხდებაც, წყალობად ხდება უფლის. ეხლა საიდუმლო კაცებისთვის. რა დაუწესა ღმერთმა? ხმარო, ეუბნებ. შეიყვარე შენი ცოლი, როგორც საკუთარი სხეული გიყვარსის. ნახე, დაუკანონა. ახალგაზრდა ისიან სიყვარული ქალის საქმეო. როგორ არის ქალის საქმე? კაც დაუდგინე. საიდუმლო კაცის ბედნიერებისა ოჯახში რო ბედნიერი იყოს, იყოს არის თურმე სიყვარული კაცი. სიყვარული ყოფილა კაცის საქმე. ხლა რა არის ეს სიყვარული? სიყვარული ჩვენ ვიცით როგორია სიყვარული, ხო? სიტყვით უნდა გამოხატო საყვარული, მოქმედებით უნდა გამოხატო, მოეფერო, ყურადღება უნდა მიიქცეს. რა ეს არის? ერთეული მამაკაცი ყოველ გაღვიძებაზე ფიქრობს.
როგორი ახალი სიტყვა მოიფიქროს მეუბნეს გული რო გაახაროს. ქალი არის სიყვარულისთვის გაჩენილი, ეს მართალია. თუ შენ ამას სიყვარული მოაკელი, თუ შენ ამას ყურადღება მოაკელი, ზრუნველობა მოაკელი, მოფერება მოაკელი, ეს ლამაზი ღვთაებრივი საჩუქარი ღვთისა გაჯიუტდება უცბად, გაუშლება გული, გაგიმწარებს ხოლებს. თავის დაუნებურად განა ქალს ეს უნდა, მაგრამ ქალი მაშინ არის, ქალი როცა სიტყვა და სიყვარული არ აკლია, მაშინ შეუძლია მორჩილება, მსახურება, ზედგადაყოლა. ვერც ერთი მამაკაცი ბედნიერი ვერ იქნება, თუ ცოლი არ გააბედნიერა თავში საქციელი. ეხლა საიდუმლოს უხსნი ქალებს, როგორ შექმნან სახში სამოთხე. ასე უთხრა: ქალი და კაცი ხო უკვე ერთი ოჯახია, ერთი ორგანიზმია უკვე, ერთია, ერთიანობა. ყველა ერთიანობას ერთი ხელმძღვანელი და ერთი მეთაური უნდა ყავს. შეიძლება ჯარს ყავდეს ორი მეთაური, გუნდს ყავდეს ორი კაპიტანი, ხო არ არის? ერთი ხელმძღვანელი ყავს ყველაფერს. ხელმძღვანელი ოჯახს დაუნიშნა კაცი. ქმარი დაუნიშნა. ეხლა ეს საიდუმლოა. და ეუბნება ცოლს. ცოლს ეუბნება. შენი ოჯახის თავი ვინაიდან არის? ქმარი. შენი საიდუმლო გასაღები ბედნიერების მის მორჩილებაში. ეი, კაც საიდუმლო თქვით, რომ სიყვარულში აქ, ქალი საიდუმლო მორჩილება. პირველი მიზანი უნდა იყოს ჩემი ცოლი როგორ გააბედნიერო. ამაზე მეტი რა უნდა გააკეთოს, ხო? ყოველ დღე ამაზე უნდა ფიქრობდე, ჩემი ცოლი როგორ გავაბედნიერო. ეხლა ერთმა საჩუქრად გამოგიგზავნა. ყველაზე ძალიან ღმერთ შენი მოქმედება აი ეს სიამოვნება. ეს არბიელი სიწმინდი შენი ოჯახია. დაიწყე დედასთან ურთიერთობის დაალაგება, მამასთან, ძმასთან, დასთან დაიწყე. ადვილი გონიათ ყველაზე ძნელი ეგარი. აქედან ისწავლე, მე გადაერთე მეგობართან, ახლობელთან, გამვლელთან და მე შეიყვანე მტერი. ამიტომ არ შეცდეთ, ესე იგი, პირველ სათნოებას მოიპოვებ, ვისთანაც ყველაზე ახლოს ცხოვრობ, აი მასთან. ანუ ხო ხვდები, ესე იგი, თავგამწირულად უნდა შეიყვარო. გეზარება კი წახლა, მაგრამ ამას ეტყვი. ჩემო საყვარელო, მოდი შენ მზეში, ამ მზეში არ გაგიშვე. შენ ძმას ეუბნება. მე წავალ კუნზე. შენ დაჯექი აქ ჩდილში და ისვენე ჩემო ძამიკო. თუ ამას გააკეთებ, სანამ პურს მოიტან, გაივსება შენი გული სიყვარული, ღმერთი შემოვა და დაეჭვევის სწორებს ხოვებას. აი ესე თავგამწირულად უნდა უყვარდეს ოჯახის წევრებს ერთმანეთი. თუ გვინდა რომ ქრისტეს სიყვარული შემოვიდეს გულში, ყველას უნდა მეფობაო. კაცებს ელაპარაკი. და მეფები, მეფეები მხოლოდ მაშინ გახდებითო, როცა თქვენს ცოლს გაადედოფლეთ სახში. გაადედოფლეთ ცოლი და მეფე გახდებით. დედოფალი თუ არ ყავს, რანაირმე მეფე. ქალი, გაამეფე შენი ქმარი და დედოფალს გაგხდის. ნახე ამ ხელას სიბზნეა ჩაგო. გაამეფე, ერთი ოჯახია, მართლა მეფეა. ოჯახი უთხარი რომ მეფე ხარ. ირჩევენ ზოგჯერ ისინი დიდრეს მამამისი მდიდარია, ეტყვიან აი სახლი მოყვება, კარი მოყვება, ის მოყვება, ის მოყვება. თანამდებობას ძალიან ბევრი სამწუხარო ჩობლებიც აქეზებენ ამაში. და ხშირად ასევე იჩევენ, ხო გოგოები იჩევენ დიდრიშვილს, შეხედული ლამაზი ბიჭი უნდა იყოს. ეხლა უყური, თუ ფიზიკურად შეგიყვარდა და მოიყვანე საყვარელი, ხორც რა მოსდის წლები რო გადის? წკნება. ჩვეულებრივი პროცესია. იზდება და ჭკნება. ანუ სილამაზე დაეკარგა. ერთადერთი რასაც არ ეკარგება სილამაზე, ეს არის ადამიანის სული. ხო, და ეხლა ბოლოს ერთი ასეთი კაი ძალიან საინტერესო ამბავი ბარო დავის მოვიდეს. მოკლედ იყო ერთი ასეთი ძალიან ცნობილი კომპოზიტორი მოზეს მენდელსონი. გერმანული კომპოზიტორი და მის ბაბუას, ან პაპას ასეთი ისტორია შეემთხვა. კაცი იყო მოკლედ უზიანი, დაბალი, ძალიან შეუხედავი. აი ესეთი რაღაც, აი სილამაზეა, აი საერთოდ მოკლედ ფიზიკურად და ერთი ლამაზი ქალი დაინახა და დაეცა დარიერო. შეუყვარდა რა. აი თავდაუწყებით შეუყვარდა მოჩი. ისეთით არა, მაგრამ ეს ისეთი ლამაზი ქალია. ეს ნახევარიც არ არის მისი მეუყურებს და ეს ხალი კი და ვინც დაინახა ყველას უყვარს ეს ხალი და მთელ სამყარო ამას შესწრებს. ხო და ეს კაცი ვერც უბედავს რომ აი რომ აღარ ინახავს ეგრე რომ თაუბო ხო მოკლედ საშინლად იტანჯება.
და რა არც ადა რომ რაღაცი კონტაქტზე გავიდეს და ამ ხალხს ეცინება ახლა რა ამასთან არის. და მაშინ ესეთი შეხვედრები იყო ერთად ზეკვები იყო რაღაცა პატარა ნადიმები და იქ არიან ერთად და ამ ხალხს რა თქმა უნდა მალევე მოეშალა ნერვები რომ ვერანაირი ყურადღება ვერ მიიპყრო, იმიტომ რომ ისინდენა თვაშისაცემი ხალი იყო რომ ყველა ცენტრში და ყურადღების ყურადღებას იპყრობდა და მოკლედ ერთადერთი ვიზიტის თხოვა გაცილებს. ეს იყო უბრალოდ ელემენტარული პატივისცემა რა ადამიანობი რომ გასასვლელში გახდებოდი და კარგად დაძებოდი გეტყოდი ნახვამის მე მიდიოდი კარგად რა გიჩქარებოდა და მორჩა ეს იყო და სწხოვა რომ თუ შეიძლება ამან შეიძლება რა თქმა უნდა უარი ეთქვა მაგრამ ხალხის დასანახა თვითონ გრძელი იყო და ასეთ მახინსაც კი ვიზიტი არ გაუსწუნა შეხვდა და თან ის ელაპარაკება ზედარ უყურებს აი აბუჩატებს და ეს გაციეუბნება მოზეს სამ თუ არა თქვენ გჯერათ თუ არაო რომ ქალისა და კაცის ბედი ზეცაში წყდება. სიყვარულის წიგში წერია თუ შენი ნეკნებინა, იცი? წინასწარ წერია, საბარო დაიბადა, დავითი რომ დაიბადა, შენი ნეკნებინარი დაიწერა, ვირა თუ ნანა თუ იყოს. იცი? აბა, მაგის პოვნა თავი. უყურებს. კიო, თამაც ახლა პოეტურად მიიღო და კიო, წამსო რომ წაში წყდება. ხოდა აი უბრალოდ რომ წამშო და ერთ ხელო შეობედე უფასო რომ უფალო აჩვენე შეიძლება რა შეიძლება სიყვარული და შემისულოთ ხოლმე შეხედეო და რა შეხედაო დაბალი შეხედაო კუზიანი ხარ და მახინჯი ხარ და შეუყაყადეო არა უფალო ეს ხო ქალისთვის სატანჯველი იქნება და აი მე მომეცი მაგისი სიმახინჯე და თვითონ იყოს ბედნიერი და დაეიცხოვრო სხვასთან ახერხა და მას შემდეგ გავხდი ესეთი დავიღვიძეო არ ესეთი და ხარს რა თქმა უნდა გული გაუმშვენდა და ეცაიქავე მოკლედ პირველად ჩახედა თვალებში და დაშკვნა ასეთია ორი თვის შემდეგ ისი ერთგული და საყვარელი მეუღლე გახდა და მათი ესე იგი შვილიშვილი ცნობილი კომპოზიტორია ეს მენდელსონი პლუს რომელიც არაჩვეულებრივ კლასიკურ ნაწარმოებებს ასწავლიდა. პირველი ადამიანის გულში მთელი სამყაროს სიყვარული სუფევდა. აი უფალმა შექმნა მეორე ადამიანი და მეორე წმინდა გული. როცა ადამმა ევა დაინახა შესძახა ეს მე თვითონ ვდგავარ ჩემს თვალწინ. აი რომ შეხედა ადამიანს და რაღაც სხვა განცდა რომ მოდის ეგ იყო. ისინი ერთმანეთს ხედავდნენ როგორც ერთეულს ორი ადამიანის გვამით. ასე შეიქმნა პირველი ოჯახი. შენ აი იმ ადამიანთან ერთად ერთი ხდები, აი თლიანი ხდები, უცებ რაღაც თითქოს მთელი ცხოვრება ნახევარ დადიოდი და უცებ გამთლიანდი და როცა ეშმაკის მზაკრობით ევა დაეცა. ადამიანმა სიყვარულისთვის გაწირა თავი. ნეტარი ავგუსტინეს აზრით იმიტომ სწოდა რომ მეუღლესთან განშორება არ სურდა. არ მიატოვა იგი დაცემულობაში. ადამამა მოგცა თავგანწირული სიყვარულის პირველი და განუმეორებელი მაგალითი. ევას გულისთვის დასთმო ყველაზე ძვირფასი ნეტარი სამოთხე. ყოველ დღე უნდა ცდილობდე რომ უფრო მეტი რაღაცა გაახარო. უფრო მეტი რაღაცით დაანახო შენს მეუღლეს, რომ გიყვარს, რომ ყველაფერია შენთვის და რომ ყველაფერს გააკეთებ მისთვის და მის ბედნიერებისთვის. ასე მოხდა პირველი ოჯახი დედამიწაზე. ადამიანის გულში ვნების შესვლამ კი ყველაფერი აამღრია. ადამი და ევა გაუუცხოვდნენ ერთმანეთს. და აქედან დაიწყო ბრძოლა კლავ გაერთიანებისათვის. მაგრამ უშედეგოდ. არსად იყო შვება ნუგეში. სანამ კაცობრიობის ისტორიაში არ მოხდა თავგანწირული სიყვარულის ყველაზე ღვთაებრივი და გამაოგნებელი მოვლენა. განკაცებულმა უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ მთელი ადამიანთა მოდგმის ცოდვა ჯვარზე მიალურსმა. ყოველი ტანჯული გულის ჭუჭყი და სიბილწე თავად იტკივილა და მოწამეობრივი სისხლით შეაერთა ცადამიწა. გახსნა გზა დაკარგული სამოთხისკენ. ადამიანის გულს კვლავ მიეცა გაწმენდის, ხოლო ცოლ-ქმარს გაერთიანების შესაძლებლობა.
Lashas Ponastan at Tipo, Chemitawi, Chemisam Aroda, Oil a period, Mitcher de Bodestus. Broad Pedinir, her oil drit, the oil drizzalian did you, oil drialis Achali, oil dre, it's rebo plisti debit, oil dre, Ramdebo plisti debit. Amaze did the carrier pairs. Orip Irovne be searched through Ladamian at Gamtliane back in Holot courts in a beside Dumlo Shoutsley. ისერთად ერთია, რომელიც ადამიანს ღვთისგან განშორებისა და სამოთხიდან განდევნის შემდეგ შემორჩა. რასაც ქვია, კი არ მივდიოდით, მიფრინავთ და ესეთი გზნობა იყო. ძველად აუცილებლობად მიიჩნეოდა, რომ წმინდა შეერთებოდა წმინდას. უმანკო უმანკოს. ავხორცობაზე გამარჯვებული გამარჯვებულს. რადგან არაფერი ისე არ ამკობს ახალგაზრდა ასაკს, როგორც უბიწოების გვირგვინი. Da ის რომ ყოველგვარი გარყვნილებისაგან წმინდამ დაიწეროს ჯვარი. Ამ დროს სიყვარული უფრო მგზნებარეა და განწყობილება წრფელი. Ну გვინდოდა რომ თის ეკლესია ყოფილიყო, ან ძველი მონასტერი. Ჩვენი სულია მთასთან დაკავშირებული და ჩვენი სულია ესეთი რომ გვინდოდა ძალიან ძალიან დიდ სიმშვიდეში. უბიწოება არის სულისა და სხეულის სიწმინდე ყოველგვარი ხორციელი ბიწისაგან. Თუ ვინმე სხეულით არ არის ბიწი ერთოდვაში მაგრამ გონებით მრუშობს. აქვს ბიციერი აზრები. აყოვნებს მათ. ემორჩილება და ტკბება ამ აზრებით. ის მრუშია და არ შეიძლება იყოს სულიწმინდის ტაძარი. Რამე თუ სულიწმინდა ფუტკრის მსგავსია. როგორც ფუტკარი არ შეფრინდება აქოთებულ ჭურჭელში, ასევე სულიწმინდა არ შევა უწმინდურ სულში. უბიწოება ცხადდება სიტყვაშიც. ენის სიწმინდეში. Ubizo Christianis mzera da smena ganeri deba qovelgvar ugzalvelobas. Rogorc ghorisatvis aris sasiamovno talakhshi gdeba. Ase veshmakebit siamovnebas khebuloben sidzvasa da aratsmindebashi. Aranairi tsodo arsaks khmertsis e rogorc mrushobis simqrale da sxeulis shembilzveli garqnileba. Khortsis maameblova da garqnileba is subskrulia, romelshits mravali adamianis suli chaiziva da chaiguba. შინაგანი უბიწოება ეს არის ყოველივე კეთილის ხმნა ღმერთისთვის და არა ადამიანებისათვის. ყველა ჩვენზე უკეთესად უნდა მივიჩნიოთ. ყველაფერი ღმერთის განგებულებასა და ნებას მივანდოთ და მანამ ვიღვაწოთ სანამ სიკვდილი ჩვენს დღეებს არ ამოწურავს. ხოლო კეთილი საქმეებისთვის ჯილდოს ველოდოთ არა ამ ქვეყნად, არამედ მხოლოდ უფლისაგან ცათაშინა. უბიწოების ნავთსაყუდელი და თავშესაფარი კი ქორწინება, რომელიც დადგენილია ორი მიზნით. ვიცხოვროთ უბიწოთ და გავხდეთ მშობლები. მაგრამ ამ ორი მიზნიდან უმთავრესი უბიწოება. ჩვენი ცხოვრება ერთი უნდა ყოფილიყო და ძალიან გვინდოდა რომ ორივეს მოძღვარით საერთო ყოლოდა. ჯურის წერისას სიყვარულის დასამოწმებლად სასიჯოსა და სასლოს წინაშე დაბრძანებულია წმინდა ჯვარი. თავის უარყოფის ღმართისა და მოყვასის თავგანწირული მსახურების სიმბოლო. თაიცილის ხევალი ღვთისა ეკატერინე და მონახვთისა ლაშა სახელი. შოდესაც ეკლესიაში შენ ბეჭედს სული შენ მეუღლესთან ერთად. ამით ღვთისინაში აღთმაზდებ, რომ შენი მეუღლის მიმართ დაუსრულებელი სიყვარული გექნება. წრე ამის სიმბოლოა. გვირგვინოსან იქნების ხელი. შემდგომ სასიძოსა და სასლოს მღდელი თავზე ადგამს გვირგვინებს. როგორც ავხორცობაზე გამარჯვების ნიშანს და ჯილდოს. მართა გიყვარდეთ ცოლნითვის ნივითარცა ქრისტე მან შეიყვარა ეკლესიაი და ქორწინება მეუღლეებს იმდენ სულიერ ვალდებულებას აკისრებს რომ მათი საქორწინო გვირგვინები გარკვეული აზრით მოწამეთა გვირგვინებს უთანაბრდება რომ ქორწინება თავგანწირვა თავდავიწყება სხვაში დაკარგვა რომ ქორწინება ბრძოლა ურთიერთჭიდილია და ბოლოს ეს გვირგვინია საუკუნო ზეციური მეუფებისა ერთი სასმისიდან ღვინის შესმა იმის ნიშნად ხდება რომ ცოლი და ქმარი თანაბრად გაიზიარებენ წუთისოფლის სიხარულსა და მწუხარებას და ანუგეშებენ კიდეც ერთმანეთს ჯურის წერის ბოლოს კი მეფე დედოფალი მღვდლის წინამძღვრობით სამჯერ უვლიან გარშემო ანალოგიას რომელზეც სახარებაა დაბრძანებული რაც იმას ნიშნავს რომ ისინი მზად არიან მთელი სიცოცხლე ერთმანეთს და ღმერთს დაუკავშირონ რომისის წმინდა გიორგი იყოს მუდამ თქვენი ოჯახის ფარველი. ღმერთმა ინებოს ისეთი ოჯახი გქონოდეთ და გექნება კიდე რომ
ღმერთის სამაყოფილიყოს, ზეცის სამაყოფილიყოს და სასახელო ქრისტიანული ოჯახი ქონოდეთ მონა. ყოველივე საუკეთესს გისურვებთ სულით და გულით. ეგ დღე მართლა არასოდეს არ დაგავიწყდება, არასოდეს და მადლობა უფალს მაგ სასწაული დღისთვის. წმინდა იოანე ოქროპირის აზრით, ქორწინების საიდუმლო, სიყვარულის საიდუმლოა. იგი ჩვენი აზროვნების საზღვრებს აღემატება. რამე თუ მასში ორნი ერთსულად გარდაისახებიან. ეს კი არავით არ ძალას არ ძალუც გარდა სიყვარულისა. აქ ხდება ეგოისტური მეესგან სრული დაცლა. რადგან ერთი პიროვნება მთლიანად უძღვნის თავს მეორეს. ისინი სიყვარულით ერთიანდებიან ქრისტეში, რათა ერთად იზრუნონ ცხონებისათვის. ყოველი გულის შეფრიალება და გულის გაჩერებამდე მისვლა სიყვარული და ოჯახი. ჯვარდაწერილნი უნდა აღავლენდნენ ეკლესიურ წესებს. მარხვას, ლოცვას, აღსარებას, ზიარებას. ასეთი ოჯახი იქცევა სახლის ეკლესიად. დაივანებს იქ უფალი და დაიცავს მათ მშვიდობით, სიყვარულითა და კეთილდღეობით. თითოეულ ოჯახში არის ერთი დიდი წიგნი, რომელიც მართლა ისე ძალიან საფრთხეს უნდა იკითხო და ყველაფერი ფლის სიყვარულით და კანონებით შეასრულო. შეიქმნა ქრისტიანული ოჯახი, მაგრამ ცხოვრების ამოცანა კი უცვლელია. გულის შემკობა ყველა სათნოებით, რის საშუალებითაც გული ხდება ღმერთის სავანი, ღმრთის სამკვიდრებელი ტახტი. როგორც ჩიდი ქალიაში, როგორც მუჩი ბებელა, ფრთხიანებ და ჩუმად ფეთქა, სიცოცხლის ანდებელა, რაბედის ხარარა ვარსკლავი, შენა ხარსაზე ნურცერთის არსულის ულო სალამდამიზე. თუ ჩვენი გულის განსაწმენდად არ გამოვიყენებთ იმას, რაც ჩვენი გულის გაწმენდას ემსახურება, მაშინ უფალი თავისი სიბრძნითა და სიყვარულით ჩვენი ცხონებისათვის გამოიყენებს მძიმე საშუალებებს, ავადმყოფობებს, უბედურ შემთხვევებს და სხვა მწუხარებებს, რომლებსაც ყველაზე სასტიკი გულის შეძვრაც კი ძალუცთ. ყველა მიქოდა, მეც გული დამედოდა, შემიყვარდა. ვერავინ ვერ დაგვაშურა. ვერავინერ დაგვაშორა მე და ეს ცოლქმრობა სიყვარულის აკადემია, სადაც ხდება დაცემული ადამიანური ბუნების და გულის მკურნალობა. ვერავხედავ საჭმელი რო გავაკეთო, ვერ უსტორებ ფაფსა რო ჩავყარო მებნევა. თეთრეულსაც კი ღერეცხავდა ხელით, უსუფთავთა არა უყვანდი. ბედნიერების განცდა მაშინ ჩნდება, როცა ქორწინება თავგანწირვამდე მიდის. მეუღლეებმა ერთმანეთის სიამოვნებაზე უნდა იზრუნონ, თვით ყოფით წვილმანებშიც კი. ასე რომ ქორწინებამ კურნალის როლს ასრულებს ცოლქმა შორის. სიყვარული იმისთანა გინა კოწლი იყოს, გინა მახინჯი იყოს ადამიანელო, თუნდა ბრმა იყოს, როცა გულით გიყვარს ვიღაცა, იმას ვერ აგძნობ. მაგრამ იმისათვის, რომ რეალიზდეს ქრისტიანული ქორწინება, ახალგაზრდებმა უნდა გააცნობიერონ, თუ რა არის ცხოვრების მთავარი საზრისი და ქორწინებამდე ამ კუთხით დაინახონ ერთმანეთი. რადგან ცოლქმრობის უპირველესი დანიშნულება ურთიერთ დახმარებით ღვთის გზაზე შედგომა, დაკარგული სამოთხის დაბრუნება. ხო და სულიერია და ეს სულიერად ამყავ შერთულია. ძალიან კარგი გამოდგა. მე ოჯახი არის. ფსიქოლოგიური ლოგიკით სამნაირი სიყვარული არსებობს. პირველის მოტივი ასეთია: მე შენ მეყვარები, თუ კი იქნები ასეთი და ასეთი. ეს არის პირობითი სიყვარული. მეორე: მე შენ მიყვარხარ, იმიტომ რომ ხარ ასეთი და ასეთი. ეს დამსახურებული სიყვარულია. და მესამე: მე შენ მიყვარხარ, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის უანგარო სიყვარული. სწორედ ასეთი სიყვარული გვაახლოებს ერთმანეთთან და ღმერთთან,
რის გაღმავებას და განმტკიცებასაც უნდა ვესწრაფოდეთ მთელი ცხოვრების მანძილზე. ერთმანეთს უნდა ვაპატიოთ. უმძრახობა და რამე არ შეიძლება. ადამიანის ბუნება სრულყოფილი არც კაცშია და არც ქალში. არამედ ორივეში ერთად. ღმერთმა დაადგინა ქალსა და მამაკაცში ურთიერთლტოლვის სურვილი. სწრაფვა ერთ არსად ქცევისა. აი ახლა უფრო ძალიან მიყვარს. შეერთი აი მდგომარეობაში რო არის. რო აღარ შეუძლიან და რამე. ბედნიერია ის ადამიანი, რომელიც გაიმარჯვებს თავის თავზე.